ყველაფერი ცუდია ჯერჯერობით საქართველოში. და რაც არ უნდა გაკეთდეს, ჯერჯერობით ყველაფერი ცუდად აისახება. ეგ არის მე მგონი მართალი. ვიზა ლიბერალიზაცია. მე მაგის საერთოდ არ მაქვს. ახლა თქვენ იტყვით ესე იგი, რომ ეს კაცი არის გამოუსვლელი კაცი, ამან არაფერი არ იცის და ყველა ლაპარაკობს. მე ნახევარი საბჭოთა კავშირი მაქვს ჩამორეული. ტრაილერზე მუშაობდი და დავდიოდი რა. ხო და ახლა აგენი მე რუსეთი მირჩევნია ყველას და ყველაფერს. რუსეთი მირჩევნია, რუსეთთან ჩვენ დაცული ვიყავით. და დაგვიცავდა რუსეთი დღესაც ახლა რაღაც დაგიცავს იმას, ეუბნები ყოველდღე რომ არ მინდებ ხარ, ცუდი ხარ და არ მჭირდები. ეს არაა მართალი. ადამიანი დაუჭირებელი არ არსებობს, ქვეყანა დაუჭირებელი არ არსებობს. ევროპას მე მგონი კარგი არაფერი არ მოაქვს ქართველი ერისთვის თუ საერთოდ კაცობრიობისთვის.